გამარჯობა ჩემო კარგებო. ამ სამი კერძისთვის გამოვიყენე ბიუბიუს გაუყინავი პროდუქცია. ამ ყველაფერს რეცეპტების სახით გაგიზიარებთ აუცილებლად. ყველაფერი არის ერთმანეთზე გემრიელი. მოკლედ აგიხსნით, ეს არის ქათმის კუჭები ხახვში, სუნელებში და პომიდორში. აქ არის ქათმის ფრთები, ჯერ შემწვარი და მერე ნიგოსსა და სუნელებში ჩალაგებული, ისე როგორც ბაჟე და აქ არის ჯანჯაფილის მწნილში მოხარშული ქათმის ფრთები, შემდეგ სოიოს სოუსი დამატებული. ეს უკვე ვიდეოს სახით გაგიზიარეთ, ყველაფერს კიდევ რეცეპტების სახით დავწერ, დაგემშვიდობებით ნახვამდის.